გამარჯობათ კიდევ ერთხელ მეგობრებო. ეს არის ჩვენი მეორე ვიდეო გაკვეთილი. პირველ ვიდეო გაკვეთილში ჩვენ გადმოწერთ Film Express-ი, რომელიც არის ვიდეო მონტაჟის პროგრამა. როგორც წინა ვიდეოში ახსენე, ამ ვიდეოში ხან მეორე ვიდეოში განვიხილავთ ვიდეო, ანუ hit film-ს განვიხილავთ დეტალურად ყველაფერს. ახლა ჩვენ შევიდეთ ჩვენს Film Express-ში. Да, чекуна ჩვენი ფოლდერსაც დავაიტით. დავაწერთ news. News. ხში გადავიყვანს და აი აქ ეს არის project set, ანუ თქვენ შეგიძლიათ დააყენოთ ზომები, მე მაქვს 1920-1080-ზე. თუ თქვენ ეს არ გაქვთ, თქვენ ესე დააენეთ. და შემდეგ ვაწყობთ start editing. მე შემდეგ გადავიყვანს, სადაც დავაედიტებ ჩვენ ვიდეოებს. აი გადავით მეგობრებო. და აი ეს აი გვაედიტებთ ვიდეოებს. აი აქ. რა ხარო ჩავაგდო ჩვენი ვიდეო hit film express-ში. ვაწყობთ import media და ვიჩვენ ჩვენ ვიდეოს. ეს ვიდეო მე გადმოვწერი YouTube-დან, ჩავაგდებთ აქ. ეხა ხმას დაუწევ მე რომ ხელი არ შემიშალოს, ამიტომ ესე დაუწევ. და ჩვეულებრივ დაკვრა როცა მოგვიდება, ანუ ჩართვა ამის დაუწევთ ამას. ასევე ეხა განვიხილოთ ეფექტები, ანუ აქ არის სხვადასხვა ბევრი ეფექტები, 60-60 ვიდეო, აუდიო, ფერების შეცვლა, კონტრასტი, ასევე სხვა რაღაცები, 3D transition აუდიო და ვიდეოსი, video cleanup, warp და ასევე სხვადასხვა რაღაცები არის, green screen, K, ანუ მაგით შეგვიძლია ჩვენ მოხსნათ მწვანე ფონი უკანა, მაგრამ დღეს ამებს არ განვიხილავთ, დღეს განვიხილავთ უბრალო რაღაცებს. მოდი ახლა განვიხილოთ თუ რაში გვჭირდება აი ესენი, ესენი. ანუ ამით ჩვენ შეგვიძლია გადავწეროთ ვიდეო ნებისმიერ ადგილას, ესე. ამით შეგვიძლია ჩვენ მოვჭრათ ნებისმიერ, ანუ ამ ეს არის მოვჭრისთვის, ამით მოვჭრით ნებისმიერ ადგილას, როცა მინდა. აი კონჭება ესე. და ახლა კიდევ ერთ რამს, ანუ შესაძლოა ჩვენ ამას შეგვიშალოთ, გვინდა რომ ეს შემთხვევით მოუჭერით სადღაც და გვინდა რომ ეს უკან დავაბრუნოთ. როგორ რას ვაკეთებთ? კონტროლს და ზეც ვაწვევით, რამდენჯერაც გვინდა, რამდენჯერაც მოუჭერით შემთხვევით და დავაბრუნოთ ესე უკან. აი, ესე კონტროლ ზეტი დავაბრუნა უკან. ესე კონტროლ ზეტი დავაბრუნა უკან. ხო. ხოლო ამით შეგვიძლია ჩვენ დავაექსპორტოთ, ანუ უკვე შევინახოთ ჩვენი ვიდეო. როდის მაგას დავწერთ გადაგვყვანს ესე და აქ start exporting და უკვე მოგჩება ეს რა ჩაიტვირთება აი აქ აი აქ და რა ჩაიტვირთება იქნება შენახული hit film express-ის ფოლდერში რომელსაც თვითონ შექმნით აი film express-ი ახლა განვიხილოთ თუ როგორ აუწიოთ ვიდეოს სისწრაფე. ანუ აქ შეგვიძლია speed ჩავწეროთ სისწრაფე, ანუ რა სისწრაფეთაც მინდა რომ იყოს ჩვენი ვიდეო. მოდი ჩვენ ჩავწეროთ რომ შეიცვალოს მაგალითად 500 და აი და როგორ ხედავთ დაპატარავდა უფრო სისწრაფად არის ეს ჩვენი ვიდეო. როგორც ხედავთ. მაგრამ ახლა ჩვენ დავაბრუნოთ ეს ვიდეო არ გვინდა. ასევე, როდესაც გვინდა რომ მოხსნათ ვიდეოს ხმა. ვაწვევთ ვიდეოს მარცხენა კლიკი მაუსზე, ან link, ანუ მოხსნით, აღარ იქნება დაკავშირებული, დავაწვევთ ვიდეოს და delete. აი ეს მოიხსნება ჩვენი ვიდეო. ახლა გასწავლოთ როგორ შევქნათ compositing shot, ანუ სადაც ძირთადად ვაედიტებ ხოლმე. YouTube Express-ში, ანუ მარცხენა კლიკი ისე და make compositing shot. ხო, მე რა დავაწერთ? ნეიმ, ანუ რა წინ დავაწერთ? დავაწეროთ, ჩვენ დავაწეროთ. Like. And შემდეგ გადავიყვანს. აი ესე. აქაც იგივე ისინია, მოუჭრა და ასე შემდეგ, მაგრამ აქ კეთება ძირთადად ტექსტის დაწერა და სხვადასხვა რაღაცები შეაგდება. ან ძირთადად აქ ვაიქცევ ხოლმე მე. ახლა გასწავლოთ თუ როგორ დავადოთ ტექსტი ჩვენს ვიდეოს. აქ ვქმნით ტექსტი, ანუ აი აქ ყურეთ new layer text და აი აქ მივუწერთ რა ზომის ტექსტი გვინდა. მოდი ჩვენ ჩავწეროთ 800.
80-ზე და enter. და ესეთ იმას ამოგვიგდებს მეგობრებო აქ. ამის გადაადგილება შეგვიძლია სწორად ან როგორც მოგვიგდება დაუწერთ აი აქ მაღლა, აი ესე აიწევა და აიწევა. ასევე ესე შეგვიძლია ასე დავაბზრიალოთ ესე. და ახლა როგორ ჩავწერო ტექსტი შიგნით. ვაწები ტექსტ, ანუ აქედან აი აქ ტექსტ და მარჯვენა კლიკი მოუსვლეთ და დავწერთ ახლა ჩვენაც მინდა აქ აი მაგალითად დავწეროთ აი დაიწერა. აი მაგალითად დავწერო რაგბი. დაიწერება. მოდი ახლა ჩვენ დავწეროთ მაგალითად ჩემი ჩენელის სახელი ვიდეო მე. ახლა თუ მოგვინდა რომ შევიფროთ ამ ტექსტს ზომა და საერთოდ სხვა სხვანაირად დაიწეროს ეს ტექსტი, ანუ ეს გადაუსმევთ ამას და გადავდივართ ტექსტში. მერე არეალი, ამით მივუწყდეთ თუ როგორი გვინდა იყოს ჩვენი ტექსტი. აი მოდი ჩვენ მივუწყოთ არეალ ბლოკს და როგორც შეგადავთ შეიცვალა. ხოლო ამით უწყდეთ ზომას, ანუ როგორ შეუცვლით ზომას ხა. მარჯვენა კლიკი მაუსზე და როდესაც გვინდა რომ ავწიოთ მაღლა, ანუ უფრო დიდი გავაკეთოთ, გავაცრიალებთ მაუსს მარჯვნივ, ხოლო როდესაც გვინდა უფრო პატარა, გავაცრიალებთ მაუსს მარცხნივ. ეხა თუ გვინდა რომ შევცვალოთ ფერი, დავაწყობთ აი აქ 100 და ნებისმიერ ფერს ჩავაგდებთ, ან ნებისმიერ აი ესე შეგვიძლია იყოს, აი ჩვენ ჩავაგდოთ მაგალითად ლურჯი. ოკეი, და აი შეიძლება ფერი ამის. ვიდეო მენის. ასევე შეგიძლიათ თუ თქვენ იცით მასკა, ანუ ძირითადად რასაც იყენებენ ვიდეო ედიტინგის მონტაჟის დროს, აქ გვაქვს სამი მასკა, რომელსაც ჩვენ მევიყენებ ასევე. აი მაგალითად როგორ გამოვიყენოთ მასკა, ის მასკა. ამით შეგვიძლია გავაკეთოთ ჩვენი თავის კლონი ან ორეული, რომელსაც ან თუ ეს ვიდეო გინდათ რომ გავაკეთო, გამიწერთ კომენტარებში და უცხლებლად დავდებ. ანუ ესეთი რამეა, აი ესე მასკა იქნება ამითი. ასევე არის ესეთი მასკა, რომ ანუ ამით შეგვიძლია ამოვწრათ ეს ნაწილი. ანუ მაგალითად ესეთი რამე რო გავაკეთოთ, აი ესე შევკრათ ბავშვები და ნუ ახლა ეს არ გამომიტრო ადამიანზე და ბექგრაუნდში მას გამოვწრო, ამოვჭრია და მან დრასურაცაც გინდა იმას ჩააკეთებ. ეხლა დავაბრუნოთ ჩვენი ის თავის ზომაზე, რაზეც იყო და დავაბრუნდეთ უკან. ხო, ეხა ვისწავლოთ თუ გაინტერესებს თქვენ თუ როგორ გავაკეთოთ რა არის ტრაკი, ანუ რიც გჭირდება საერთოდ. აი ეს არის ტრაკი, რაც ახლა გავუშვებ, აი ეს თუ ამის და ვიდეო გაკვეთილი გინდა რომ გინდათ რომ დავდო მე, ასევე დამწერთ კომენტარებში. დღესათვის სულ ეს იყო მეგობრები. ვისაც წინა ვიდეო არა გაქვთ Hit Film Express-ის გადმოწერა ან ნახი, გადადით ჩემს სა ჩანელზე და ნახეთ ის პირველი ვიდეო თუ როგორ გადმოწერთ Hit Film Express 2017. შემდეგ გადმოვდეთ და უყურეთ ამ ვიდეოს. თუ მოგწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ, დააკომენტარეთ. მე მჭირდება კომენტარები, ანუ გინდა თუ არა დავდოთ ესეთ, გინდა თუ არა რომ დავდო მე ესეთ ვიდეოები კიდევ YouTube-ზე, ჩემ არხზე. ასევე დამიწერეთ ისიც რომ გინდა, ასევე დამიწერეთ track-ი, ანუ წეღარაც განახეთ იმის ვიდეო გაკვეთილი თუ გინდა თუ როგორ ვაკეთებ რომ დავდო. დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი, დღესაც სულ ეს იყო მეგობრებო, ნახვამდის. ჯერ დაგემშვიდობებით მეგობრებო. ვისაც გაინტერესებს თუ საიდან ვიწერ მე სხვადასხვა ეფექტებს, ეს საიტი არის, ლინკს აღწერაში დავტოვებ. აქ არის სხვადასხვა საი, ბევრი ეფექტები, magic power-ები, amazon flash-ები, ან pop-up scroll-ები და ასევე სხვა ბევრი ხმები. აი აქ არის ასევე fix music-ი, ასევე აქ არის tutorial-ები, ანუ ვიდეო გაკვეთილები. მე აი აქ ბევრი ხმები, რომელიც შეგიძლიათ გადმოიწეროთ ამაზე ერთი ნაწოლით, სულად უფასოდ, მხოლოდ დარეგისტრირება გჭირდებათ. გადადით ამ საიტზე და შეგიძლიათ გადმოიწეროთ ბევრი სხვადასხვანაირი ეფექტები. იმედია მოგეწონებათ. დალაიქეთ ჩემი ვიდეოები და კომენტარებით გამოიწერეთ არხი. ნახვამდის.